Daubrundit studiași, șesanișnau stumreptan, ertat, halhmrau lobarida, saubrob celin simbolul tarih, seretganet samutsta hutit list in pionerta sasahleși șeikna adgili romulmat, kansa zula cartuli, sagan manat leblode culturul it schoreba studiem romulmat, ahzarda are erti profesionali, regisori, jurnalisti, operatori, tum sahiobi. Dreștuem saubrob legendarul pioner filmze, da, mastanerta tadamiaze romulmat, are erti tauba șeakwara kino da camera. Mașa se va toni grișa cigogize. Te scuadă scuadă, obis pionier filmele biarian. Cuenta n-a halt greși, siam om nebit sarmogit gentmat. Gheorghi Ciartolani, helone bat sodne obis doctori, profesori, sa zogadu ebri u mauc, gablis archivis, helmțuaneli. Gheorghi Beridze, Sakartvelos Radios, generaluri produseri. Ana Zalișuli, informațiului tehnologie bi specialisti, da Liza Čhubianișuli, studie pionier filmis mostsavle, dilam și dobis, da ratkumonde, tau do pirul ot kilot, sau timitru zalean simboluri tarihiari. Madlubaru hart cuenta nertat. Pardonu Grișa. Dar tu ne vrei vorbi cu niște salii în persoană, nu se stare că s-a interesat cu niște inspirat, roga cu ziarot. Rasnici nu s-a mutat hotit eli, da, cultur pe lot mai interesat să se vei sit. Rogu ra herhept, ai am de dit liscan maloba și scoate scoate obis, asta da interesat. Mihor sacme, mihor sasahle, mihor spionder filmida, mihor si zbavșe vincenta da dier. E zarim tavari, da, mereu că sacme de ne legam odis. Han cargat, han sudat. Magram povestis halisienat. Aia zarem tavarirom, igos baușepsi, ragața impulsi, imisarom, sagat moviden, ragața a interesat. Megit hebian, oela si rept, pioner pimci, rasa corolia, oela si, zogi rasa, oela si, zogi rasa, bolazda, bolaz, megobra bihtevian, ertoan, se gadis celebida, ai se ne megobrobe, naima Natalia Magalitia, Gheorghi. Romelic, pionier filmele, tal megobrob, ramdenit, elio, gavida, ragiorgida, zalian mi se situație, bilo, de se zbaușe, birtoane, ci cargatarian. Da, ai dresa, ce ani gogone, pis da, batoni, Gheorghi, batoni, ha, batoni, Gheorghi. Ai iertat, da, vițet, ramdenit, elio, gavida, ci samo zda, hutit, elio, gavida. Da, super, ali tridan mei ca rode sa smivedit, mașin, picrobdit rada, gurkot, da, ars, cu picria beurira, da, ima, da, oricât pionier film, imitorul mașin, pionierii, da, ehlau, că camusavali vi poved, pionierii prangul este situat, dar nici n-au spirul, da, amitim martele ftas. Da, nu, prangul este situat, oare, ce sunt spirule, mi-o arăt, ce sunt sacmeș. Cu statistici sunt mocoarule, sunt hrataze, tu ca trăgorți comentatori, mi-i tu ne-am fost mereu, de tavat baton grișa, sunt humăți țeli și usul, da, ormuț da, ati țeli, ai scăpat zvane, lop, spioner film, da, tavat pioner film, mi-o arăt, ce n-ar nici ne, samut da, huțel situlis, da, sau de pioner filme leps, poate scoat tau, bisar, mă mat gen leps, cu it hot, da, muki de bule bis șesaheb. S-a interesat, bătrân Gogat, cu anii tăi, scot. Garda s-a siamonat, mogo nebebise. Hoda, im s-a gătit, trebuie să rățahse, na, bătrân Magrișam. Modit, vi s-a uprot, upro, imaze, tu dresat, ra gadge, bătrân, ela ze metat, cu ens profesia și, cu ens sakmeși, ikidan rat airet, rat amoiret, pioner pilmite. Tidin adlobam atovistis milotsvistis mevolot sabaton grishas pirl qavlisa da qola pioner films imdor uzarmazari taoba da namdlad armia pioner filmebebis me zhan chota vitsi adamiani chem sirvli vints chota tfnit mains ari qo pioner filmeli zalyan mishnelovani ram tsamovighe me am pioner filmidan miukhadavad imisa ro zalyan patara mevedi ik sadrats 10-11 tslis viqavi albat amedo ert-erti pirli taoba or pioner filmelebis da ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი ჩემთან ერთად, შემდგომ უკვე ძალიან დიდი ხელოვანი, სწორედ ჩემთან ერთად იყო, მათ შორის ზაზა ვრუშაძეც, მათ შორის გიორგი ბერიძე, რომელიც ახლა უკვე აღარ არის ხსენება ცოცხალი დესკა ქართველი კინოოპერატორი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ეწამოვიღე პროფესია. Ეს რაც დღესაც მაქვს. Მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა პერიოდში შევიცვალე, ასე ვთქვათ, ეს პროფესია, წავედი თეატრის განხრით, თეატრის კრიტიკის განხრით და ვიყავი, ვთქვათ, თეატრცოდნე და კრიტიკოსი და ვარ ალბათ დღემდე, მაგრამ მაინც მივხვდი, რომ ის რაც აი სწორედ ბატონმა გრიშამ და პიონერ ფილმმა ჩადო ჩემში ჟურნალისტიკისა და ტელევიზიის სიყვარული, ნუ ეს მე მომდგამდა კიდევ ოჯახიდანაც და აი ამ სტუდიიდანაც, სადაც მე პრაქტიკულად დავიბადე, რომ ამეთ ჩემი ამ სტუდიაში მუშაობდა მრავალი წელი და ბატონი გრიშას კოლეგა იყო, მან მიმიყვანა მე პიონერ ფილმში და მივიღე პროფესია.
ის პროფესია, რომელიც ის პირველი ანბანი, რომელიც მე იქ მივიღე, ფოთაშორის ორ მხრივად. Ერთი ეს იყო, რომ ვაკეთებდი იქ პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, ვამონტაჟებდით ფილმებს, მაშინ არ იყო მოგერსენებად ვიდეო და ჩვენ კინოფირზე გვასწავლა ბატონმა გრიშამ პირველად გადაღებაც და მონტაჟიც, ვიწრო ფირზე ერთი ფოტოც კი მაქვს შემორჩენილი, როგორ ვამონტაჟებ, მაგრამ ამავე დროს კიდევ მე ხვდა წილად ბედნიერება, რომ იყო ესეთი ფილმი, მაშინ ჩემთვის საკულტო და ეს არ დამავიწყდება არასოდეს, აი ახლა თქვენ ხედავთ ეკრანზე ჩემს ახალგაზრდობას და ეს იყო ფილმი, ეს უკვე მოგვიანებით არის, უფრო პატარა ვიყავი რომ მივედი. Da, ეს იყო გია მასწავლებელი გახსოვთ ალბათ ბატონო გრიშა, რომელიც ძალიან აქტუალურ სოციალურ თემას ეხებოდა, როგორ წავიდა სოფელ პატარძეულში ახალგაზრდა პედაგოგი, წერაქვში ახალგაზრდა პედაგოგი, რომელმაც იქ დაიწყო რამოდენიმე ბავშვთან სკოლაში, არ დამავიწყდება ამ ფილმის როგორ გაკეთდა ეს სიუჟეტი, როგორ გაკეთდა სცენარი, როგორ გადაიღეს ეს ფილმი და მერე იყო ამისი ესეთი ჩვენება ფესტივალი, რომელიც ეწყობოდა ხოლმე პიონერთა სასახლეში, არაჩვეულებრივი საბავშვო ფილმების ფესტივალი და აქ იყო წარდგინება და მე აქ ხვდა წილად ბედნიერება ყოფილიყავი ერთ-ერთი წამყვანი ამ საღამოზე და ეს ემოცია არასოდეს არ დამავიწყდება, როდესაც პირველად გავედი სცენაზე მიკროფონით ხელში და მე უნდა წარმედგინა და მესაუბრა ამასთან დაკავშირებით და ალბათ სწორედ შემდგომში, როდესაც მე მრავალი წელიწადი როგორც წამყვანმა და ავტორმა ვიმუშავე ამ ტელევიზიაშიც და სხვაგანაც, ალბათ ექედან მოდის ეს სიყვარული, რომ მე ამან მომცა პროფესია შეიძლება ასე ვთქვათ. საოცრად ლამაზი საღამო იყო. ძალიან ლამაზი საღამო. მინდა ახლა კიდევ წელს გადავწყვიტე, რომ გავაკეთო ამ ფილმის იუბილე. Დაურეკე გია აბრამიასის პედაგოგს, რომელიც ნახსენი მარნეულის რესურს ცენტრშიც და ყველა მზათარიან და გვინდა რომ რაღაცა ლამაზ საღამო გავაკეთოთ. საოცრება იყო, იცით, ხუთი ბავშვი იყო სკოლაში და ჩვენი პიონერ ფილმელი წავიდა იქ მასწავლებლად გია აბრამია და აი ამ პატარა ფილმმა ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. გახსნეს მერე ტელევიზია გაუკეთეს იმ ბავშვებს, იქა გაგზაგა აკეთეს სოფელში და მიხეილ ჯავახიშვილის სოფელი ეგა და ქანდაკებაც კი დადგეს, გივი მიზანდარის ქანდაკება დადგეს მარნეულში. დიდი ამბიციები მოიგონე. ისევ რომ განვაგრძოთ ამ მონაგაზზე საუბარი, რაც დატოვა ასე ვთქვათ პიონერ ფილმმა, აი ბატონმა გოგამ თქვა, რომ იქიდან წამოიღო პროფესია. საინტერესოა გიორგი თქვენ შემთხვევაში გამოიხატა, გამოისახა თუ არა ძირითადი კონტურები პიონერ ფილმში ყოფნის დროს, იმისა თუ რა პროფესიის. Ну, პირველ რიგში მე ასევე მინდა რომ ყველა პიონერ ფილმს მიულოცო დღევანდელი დღე, მიულოცო გრიშამას და გამოვიყენო თქვათ ეს დღე და ეს ჩვენი დღევანდელი შეხვედრა იმისთვის, რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო გრიშამას ყველაფრისთვის. მე ესე საჯაროდ მადლობა არ გადამიხდია და ეხა უკვე უფრო კარგად ხვდები თან, ეხა მე იმ თაობისა ვარ, როდესაც მოგვიწია 90-იან წლებში, ანუ 80-იან, 90-იან წლებში დავდიოდი და ეხა უფრო კარგად ხვდები რა მოგცა, რას გადაგვარჩინა, თქვათ, რომ ავცდით ბევრ რაღაცა ცუც და ამ მიზიდულობის ცენტრი იყო პიონერ ფილმი გრიშამასის და ეხა ნამდვილად მივხვდი კიდე უფრო კარგად, თქვათ, რა მომცა. Რა თქმა უნდა, პროფესიაც განაპირობა, პირველი შეხება იყო, ნუ პიონერი, ნუ არ აგვაქვს სამართლებელი ის რომ პიონერი და ეხა თავშორ, იმიტომ რომ მართლა ყველაფერი, თითქმის ყველაფერი პირველი ხდებოდა იქ რა, მათ შორის აი ფირთან შეხება, სამონტაჟოსთან შეხება, სცენაზე პირველი ასვლა, ნუ ეხა ვისაც შეეძლო სიმღერა და ცეკვაც იყო მცდელობები, მარა ჩემი მხრიდან ეს არ გამოვიდა სამწუხაროდ და ნუ რა ვიცი, აი ამ წრეში ვტრიალებდი, დედაც ტელევიზიაში მუშაობდა და თქვა სულ აი ესეთ რაღაცებთან მქონდა შეხება და შემდეგ მოვხვდი მე თეატრალურ ინსტიტუტში. იქაც ბევრი პიონერ ფილმელი ერთად თუ იყავით და დღესაც აი აქ ჩვენთან სამსახურშიც უამრავი პიონერ ფილმელი მხვდება, მეგობრობთ და ეგ ბევრი ეს მთელი ცხოვრება განაპირობა ამან რა. ხო, ბევრ რაღაცას მეტყველებს ეს პიონერ ფილმზე. ახსენეთ ფირი, ძველი ტექნოლოგიები ასე ვთქვა და მე მგონი ძალიან
simboluri იქნება თუ კი ახალი თაობის პიონერ ფილმებთან გადა. ხო, არა, ეს იყო ცხადია, ხო, როჩა ავიწყო ჩამოთვლა უამრავი რამე შემიძლია. მეგობრობა, პირველი საზღვარგარეთ გასვლა, ნახვა, თქვათ, რა ხდება, საზღვრებს მიღვა, მეტყვიეთ საბჭოთა კავშირი. ჩვენ გერმანიაში ვიყავით, ხახსოვს გიორგი, იმ პერიოდში, როდესაც ბერლინის კედელი დაინგრა. Ai zustat în drepși, vii ca vii? Mă rog, să vii ca vii, mașină, arceunebi, solidar, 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 განაპირობა ამ ფილმმა ამ სტუდიამ მათ ცხოვრებაში. Მოდით ვიტყვე დღეს რა არის პიონერ ფილმი. ჩემი და პიონერ ფილმის მეგობრობა ბავშვობიდან დაიწყო, იმიტომ რომ დედაც პიონერ ფილმელი იყო, შემდეგ მუშაობა დაიწყო სტუდიაში, ბებიაც სასახლეში მუშაობდა და მოკლედ სასახლეში ვარ გაზრდილ დაბადებული, ასე რომ ვთქვა და პიონერ ფილმში მაქვს ფეხი ადმუნი. ჩემთვის პიონერ ფილმი ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავს, მას სწავლა როგორც მეგობრობა პირველ რიგში, ისე კინოხელოვნება, რა თქმა უნდა, თავისთავად. Მაგრამ შევიძინე, აი, ძალიან ბევრი ისეთი მეგობარი, ვინც ვიცი, რომ სამუდამოდ გამყვებიან, იმიტომ რომ პირველ რიგში ურთიერთობა პიონერ ფილმი და მეგობრობა და ძალიან დიდი სიყვარულია. კი ბატონო, ანა, თქვენთვის რას ნიშნავს პიონერ ფილმი? აა, პირველ რიგში მოგესალმებით. მეც გამოვიყენებ ამ ეთერს და მიულოცავ ჩემი ჩათვლით პიონერ ფილმელებს ამ ძალიან დიდებულ თარიღს. ჩემი და პიონერ ფილმის ისტორია იწყება, რა ვიცი, ბევრი წლის წინ, ხო? 16, ალბათ ძალიან პატარა ვიყავ, 16 წლის წინ, 12 ან 13 წლის ვიყავ, როდესაც პიონერ ფილმში მივედი და რაღაცნაირად როგორც ხდება ხოლმე, მივედი და მინდა რომ გიორგის დავეთანხმოთ რაღაცაში, ეხლა ვხვდები რა მომცა პიონერ ფილმში. მაშინ რაღაცა პატარა ხარ, გონია რომ ეს ყველაფერი არის გართობა. Მიუხედავად იმისა, რომ პიონერ ფილმი იყო ძალიან დიდი სოციალიზაციის სკოლა და ფაქტიურად ურთიერთობები, კომუნიკაცია ჩვენ იქ ვისწავლეთ, მომცა ძალიან მნიშვნელოვანი ფასეულობები და ღირებულებები, რომლითაც დღესაც ზუსტად იგივე ნაირად მოქმედებ და ეხლა ვხვდები რამხელა ძალა ქონია მაშინ იმ წლებს, რასაც პიონერ ფილმში ვატარებდი. მეცაც გეტყვით, ჩვენ ყოველწლიურად ვატარებდით თბილისურ აის, რომელიც ვიცი, რომ ეხლაც ძალიან აქტიური ფესტივალი არის და ისევ და ისევ ამ ამბავს გიყვებით, დაახლოებით ალბათ 13 თუ 14 წლის ვიქნებოდი და არაფერი რო არ ხდება, ჯერ კიდე ცოტა ეგეთი პერიოდი არის, ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან ყავდა ჩამოყვანილი. ჩვენ ხელა ბავშვები იყვნენ ჩამოსულები, რომლებიც თბილისურ აის ესწრებოდნენ, მაგრამ ამ ამბავში ყველაზე საინტერესო რა იყო, იცით, ისინი ცხოვრობდნენ ჩვენთან. დავინაწილეთ ეს ადამიანები და ნუ ვისაც შეეძლო მიყავდა სახლში და ჩვენთან ერთად ცხოვრობდნენ და ნუ ეს იყო რაღაცა ფასდაუდებელი გამოცდილება და მე მგონია რომ გარდა გამოცდილებისა ჩვენ რაღაცა საქართველოს ტურიზმს იმუშავებდით, ხო, ამაღლებდით რაღაცა, იმიტომ რომ დაყვავდა ეს ადამიანები მცხეთაში, თბილისში, ნუ აი ძალიან ბევრ ქალაქებში და ფაქტიურად მე მგონია რომ გრიშა მასწი მაშინ საქართველოს ტურიზმს ძალიან ეხმარებოდა, იმიტომ რომ ნუ რაღაცა მოვატარეთ ამ ადამიანებს მთელი საქართველო და გარდა ამისა მე ნუ კიდე გამორჩეულა დიდი ესეთი წვლილი თუ წვლილი მიმიძღვის რაღაცებში, თუმცა ძალიან დიდი როლი მერგო. მე მაშინ 15 წლის ვიყავი, ან 16-ის მაქსიმუმ, გავხსენე პიონერ ფილმის ვარსკვლავი და პიონერ ფილმის ვარსკვლავის გახსნა მინდა გითხრათ, რომ მიმდინარეობდა ქუჩაში, შუა რუსთაველზე, ძალიან ბევრი ხალხი ესწრებოდა, გარდა იმისა, რომ ვინც ჩვენ დავპატიჟეთ, ამას ესწრებოდნენ გამვლელები, მაყურებლები. და ნუ ეს იყო რაღაცა, არ ვიცი, გრანდიოზული ღონისძიება იყო. ჩავერთვები, შეიძლება. სიამოვნებით. აი ესე იგი, როდესაც ჩვენ ვარსკვლავს ხსნიდით, მეორე მხარეს იყო მიტინგი. აუ, კი, აი ძალიან. ხო და პიონერ ფილმელები ყიროდნენ. გრიშა, გრიშა და იქიდან კიდე მიშა, მიშა. აი საინტერესო იყო ეს ამბავი. ნუ აი პიონერ ფილმი ყოველთვის გამოირჩეოდა იმ დროს ძალიან კოსტუმირებული და ძალიან გრანდიოზული ღონისძიებები. ერთ ჩავერთობი, რადგან ფესტივალზე ლაპარაკობს, მე მინდა წარმოგიდგინოთ აი ეს ალადინის ჯადოსნური ფანარი. Და რა საინტერესო ისტორია აქვს. ამასთანაც მოგვივიდა წერილი უკრაინიდან და ახლობით ერთი თვის წინ დაგვწერენ. Pioner filmele, ეს ფანარი
Ჩვენ ვართ ახლა მიწისქვეშ თავშესაფარში და ეს ფანარი არა მარტო ანათებს აქაურობას, არამედ გვატყობს კიდეც რა. აი ეს ფანარები დაურიგე ფესტივალის მონაწილეებს, ნუ სხვა პრიზებთან ერთად ეს გადავწყვიტე მე მეყიდა და ჩემი საჩუქარი იყო რა, ყველას მივეცი და ძალიან მიხარია რა ეს პატარა რაღაცა ჩვენ წვლილი შევიტანეთ აი უკრაინის რა ვიცი მეგობრობაში თუ შეიძლება ასე ითქოს და დღეს აღმოსაც ჩვენ გვექნება ალბათ ამასაც უფრო სხვანაირად ვიტყვით ძალიან კარგი წერილები მოგვივიდა სხვადასხვა ქვეყნიდან მილოცვები და ნახოთ რა გამოგვივა იმიტომ ძალიან ცდილობს ამჯერად ჩვენი ამ დადგმის ხელმძღვანელი იქნება ეთერი ფარჩუკიძე რომელიც პიონერი ფილმელია და ისე ნერვიულობს რომ დღეს უნდა მოსულიყო მაგრამ ავათარი. ანუ განსაკუთრებულად შეხვდებით დღევანდელ დღეს დამსახურებული 65-წლიანი შესანიშნავი ისტორია. ბატონო გრიშა, მინდა კითხო, დღეს რა ხდება პიონერ ფილმში? რამდენი ბავშვი გყავთ? როგორ მიმდინარეობს სწავლება? აი დღეს სცენაზე იქნება დაახლოებით 50 პიონერი ფილმელი. ეს უკვე ახალი თაობა, მოქმედი. დიახ, მოქმედი თაობა. Ехла უკვე ამ ზეიმს რომ მოვრჩებით, მე პატარ-პატარა სცენარები გვაქვს და ჩვენი სასახლის დირექტორი თუ იცით, რომელიც არის ყინულმჭრელი, მოუსვენარი ქალბატონი და საოცრად დიდი რეაბილიტაცია ჩაიფიქრა, რემონტი და ქალბატონი თიკარუხაძის მივესალმები, ქალბატონი თიკა გაგიმარჯოს და ალბათ გადავალთ მალე ახალ შენობაში და ეხლა ეს გადასვლა თქვენ იცით რა Tika ambus rugrișas, remonti aru quars, remonti aru avis aru quars, remonti smere, shedegi u quars qelas. Khadia. Khoda ai nakhot ra ikneba ra. Velodebit zalian, rodis davamtavreb tam remonts da mere gvinda ro uko gaisat modis kide tbilisuri aisis tseli kinofestivalis. Da, ვცდილობთ რომ ახალი ფილმები შევხვდეთ რა. ბატონო გრიშა, გულწრფელი მადლობა. თქვენ ჩვენგან ძალიან გვიხარია რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. დრო რო ქონო და კიდევ ბევრს ვისაუბრებდით, კიდევ ბევრს გავიხსენებდით. მინდა კიდევ ერთხელ უთხრა ჩვენს მაყურებელს რომ ამ არაჩვეულებრივ სტუდიას პიონერ ფილმს შეუსრულდა 65 წელი და შესანიშნავი სტუმრებიც ყავდნენ. წარმატებული დღე უნდა გისურვოთ და რა თქმა უნდა. Da, așa vă mulțumesc pentru ჩვენს მაყურებელს, რომ დღეს წელს გახლავთ 80 საიუბილეო წელს აღნიშნავს ბატონი გრიშა. კი ბატონო. ბედნიერი ვარ იმით, რომ აი ამ შენობაში მოვედი, სადაც გავიზარდე და მუშაობდი ტელევიზიის მოამბეში კორესპონდენტად, ეს იყო ჩემთვის საოცარი წლები. აი, ჟურნალისტი თუ ხარ, უნდა იარო გადაკიდებული ჩანთით, კამერით, ეს არის ყველაზე საინტერესო ჟურნალისტიკა. მე ჩვენ კოლეგებიც გავხდით და საოცარია ცხოვრება. ეგეც მოვედი. აი მომბი ახსენა ბატონმა გრიშამ და ლოგიკურია რომ მე მგონი გადავუმოცოთ უნდა ეთერში. მანამდე აუცილებლად უნდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს რომ შესანიშნავი სტუმრები ყავდა სტუდიაში ბატონი გრიშა ჩიგოგიშე, იგივე გრიშა მასწი, ბატონი გიორგი ჩართოლანი, გიორგი ბერიძე, ანა ზაალიშვილი და ლიზა ჩხუბიანიშვილი. აი შეიძლება რომ არასდროს არ დაწერთ. გიწევთ დღეს მოზარდ მაყურებელთა თეატრში შვიცაძე. დღეს მთელი მსოფლიოს პროგრესული კაცობრიობა აღნიშნავს პიონერ ფილმის 65 წლისთავს. შვენიერი, ძალიან დიდი მადლობა, გემშვიდობები, წარმატებული დღე.